ერთი სიმღერი. ჩვენი სიუჟეტის დღევანდელი გმირი წლების წინ ვერ წარმოიდგენდა, რომ აქტიურ სამსახიობო კარიერას ჩამოშორდებოდა სოფელში მყუდრო და შვიდ გარემოში გადასახლდებოდა. თუმცა დღეს ის სოფელ ართანაში ნამდვილ სამოთხეში ცხოვრობს. რამდენიმე წამში ჩვენ ვნახავთ უნიკალურ საარქივო მასალას, რომელიც მსახიობმა ეკა ნიჟარაძემ თავად მოგვაწოდა და რომელიც მისი და ნიკო გოლმელაურის თანაცხოვრების პირველ წლებს ასახავს. ერთად ვუყუროთ ჩვენი ჟურნალისტის ნინი ნაცხვიშვილის მიერ მომზადებულ მოგზაურობას. ნიკო, მოდი. Вот мама нам кофе кофе дам, уже все купил. Только мы чего не кушали. 20 წლის წინ ვინმე ჩემთვის რო ეთქვა რომ სოფელში წავიდა და საცხოვრებლად ალბათ ვერ დავიჯერებდი ამას. ჩემი ოცნება იყო რომ ქონოდა ჩემი სახლი სადმე სოფელში. სოფელი ზამთარში ცოტა სევდიანი არის. მოგძანდით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თელავის რაიონის სოფელი ართანა. რომ მეუბნები რას აკეთებ, მეუბნები სოფელში სულ საქმე. დაკო მეგობრები მყავს, ვისგანაც ვიცოდი ამ ადგილის თაობაზე და ჩამოვედი და დამხნენ ისინი დაგვათვალიერებინეს რაღაცები და ფაქტიურად იმავე დღეს ვნახე ეს სახლი და ძალიან მომეწონა. გავიკეთე რაღაც ოპერაცია, საიდანაც მომრჩა რაღაც თანხა. თანხა მოგეხსენებათ, ახლა როგორი ხარჯება შეიძლება რაღაცა. ორკოირაში აღარ ყოფილიყო, ეს არაფერში დახარჯულიყო. ამიტომ გადავწყვიტე, რომ რაღაც უნდა შევიძინე. რო დავინახე, ვიხვდი, რომ ეს არის. ესე იგი, აქ არის ძალიან დიდი მიწა და უკან გავაშენე ვენახი. ძალიან ბევრი დაბრკოლება მქონდა. აი, ეგ იყო ჩეჩმა, წყლის პრობლემა, ანუ სახლი იყო არაჩვეულებრივი, მაგრამ ახლა აქ ვერ ჩამოხვიდოდი და ბავშვებს ვერ ჩამოიყვანდი მიცომედად. ფაქტია, თავიდან გავაკეთე ყველაფერი. კი ალო! დაშვები. შეშასა შეხავ? ხარ ჩამოსულა ქეთო? არა. კაი. ჩემი სამეზობლო. აბა, ოქრო ხალხი. ესე ჩემი პატარა მარანი. გაგაგემოვნებინებ ჩემ ხვინოს. გუშინ წინ გადმოვიდეთ მეორედ. აი ეს არის, ესეც საოცარი ფერია. თბილისში როცა ვარ, ვიცი რომ ნებისმიერ დროს შემიძლია ჩახვდე მანქანაში და წამოვიდე და სიმსუბუქე რომ არაფერი არ მომაკ. ერთადერთი მომაკ ის ჭურჭელი, რომელიც აქედან წავიღე და უშოთ, რაღაც კონსერვები ხომ იმაქვს, ამაზე ხუმრობ და ჩამოვიდა ნათესავი სოფლიდან და ჩამოიტანა რაღაც საწებელო და ტყემალი და კამპოტები და რაღაცები. მე ეს ფსარიერი კილები მომაქვს უკან. სიმართლე გითხრა მეცინება ამაზე, იმიტომ რომ დეჩემ მახსედება ხოლმე და დეჩემ იყო ხოლმე რაღაცას მოგვიტან და მე ეს ქილი უკან მიქონდა, იმიტომ ისე დაჭირდება რომ ეს უკვე ესე ვარ. აქ რასაც ხედავთ, არაფერი არ არის ახალი საერთოდ, იმიტომ რომ რაღაცები თბილისიდან მაქვს, აი რომ აღარ გჭირდება და სულ მომქონდა და მომქონდა და ვაგროვებდი. როდესაც მე გავთხოვდი 19 წლის დაგხვდა, ну ნიკოს ოთახში იდგა ეს მაგი და და სტუმრები რომ მოდიოდნენ ხოლმე ჩვენთან იქ ჩვენ ოთახში ვისხედით. იქ იყო რა, აი იქ იყო, აი უყურო. შემდეგ უკვე ბავშვები რო გაჩნდნენ ამ მაგიდაზე უცვლიდი. Ну საფენებს აქ ვაწვენდი და რაღაც ვიდეო კადრებიც გვაქვს ძალიან საყვარელი.
ცრემლები მომადგა. Მოკლედ ეს მაგით. Ну, ფერაფეს. Тасо. შეომხედე, мама, შეომხედე. ქირო რაც ადამიანს ევალება ის ყველაფერი გავაკეთე სამი შვილი გავაჩინე ყი შვილიშვილები მყავს სახლი ავაშენე ხეები ჩავრგე და პრინციპში ჩემი ვალი ქვეყნის წინაშე მოხდილი მაქვს მარცხი აუცილებელია ყველაფერში პირად ცხოვრებაში პროფესიულადაც იმიტომ რომ მარცხის გარეშე ადამიანი ვერაფერს ვერ ისწავლეს და ვერაფერს ვერ გაიგებს რაღაც მომენტი ნუ არის ხოლმე ბავშვებიდან განსაკუთრებით აი ბავშვობაში რაღაც წარმომატებელი სიყვარული ან სამხრეთ რაღაც აი ტრაგედია გონი უსო დამთავრდა ცხოვრება ან რაღაცა გინდა რომ გააკეთო და არ გამოგდის და არა არა საბედნიეროდ არა ცხოვრება დამთავრდება მაშინ როცა დამთავრდება